მაშ გიტევს თუ არა ცადა მიწა, რაკიღა შენა ხარ მათი აღმსები, ან იქნებ ავსებ და მაინც რაღაცა რჩება შენგან, რომ ვერ გიტევენ. კი, მაგრამ სადა ღრი მაგ შენ ნაშთს, თუკი ცასა და მიწასაც ავსებ. იქნებ სულაც არ გჭირდება დამტევი, ყველაფრის დამტევს. ვინაიდან რასაც ავსებ, თვითონვე იტევ. შენით აღსავსე ჭურჭელნი, როდი განიჭებენ სიმყარეს. და ე დაიმსხვრნენ, შენ მაინც არ დაიღვრები. ხოლო როცა ჩვენში იღვრები, კი არ ემხობი, არამედ ჩვენ აგვაზევებ. კი არ იფანტები, არამედ ჩვენ გვკრებ. და ყველაფერს, რასაც ავსებ, მთელი შენი არსებით ავსებ. იქნებ საგნები, რომლებსაც არ შეუძლიათ მთლიანად დაგიტიონ, მხოლოდ შენს ნაწილს იტევენ და ყველა ერთად ერთსა და იმავე ნაწილს იტევს. თუ თითოეული მათგანი თავის შესაბამის ნაწილს იტევს. დიდი დიდს, მცირე კი მცირეს. მაშ შენი ერთი ნაწილი უფრო დიდია, მეორე კი უფრო მცირე? თუ ყველგან მთლიანი ხარ და არც ერთ საგანს არ შეუძლია მთლიანად დაგიტიოს. ვინა ხარ, ღმერთო ჩემო? გეკითხები, ვინა ხარ მეთქი? თუ არა უფალი ღმერთი ჩემი? ვინ არის უფალი, გარდა უფლისა? ან ვინ არის ღმერთი, გარდა ჩვენი ღმერთისა? უზენაესო, უკეთილესო, ძლეთა მძლეო, ყოვლად ძლიერო, ყველაზე გულმოწყალეო და ყველაზე სამართლიანო, ყველაზე იდუმალო და ყველგან მყოფო, უმშვენიერესო და უმტკიცესო, უძრავო და გონება მიუწვდომელო, თვითუცვლელო და ყოვლისმცვლელო, მარად ახალო და მარად ძველო, რომელიც განაახლებ ყველაფერს და აბერებ მზვაობართ. თუმცა თვითონაც არ იციან ეს, მარად ქმედითო და მარადიულ სიმშვიდეში დავანებულო, რომელიც ჰკრებ ყველაფერს, თუმცა არა გჭირდება რა. მიგაქვს, ავსებ და ფარავ, ქმნი, ზრდი და სრულყოფ. ეძებ, თუმცა ყოვლის მფლობელი ხარ. გიყვარს, მაგრამ როდი მღელვარებ. ეჭვობ, მაგრამ არ შფოთავ. ნანობ, მაგრამ როდი ვალალებ. მრისხანებ, მაგრამ აუმღვრეველი ხარ. საქმეს იცვლი, მაგრამ არა ზრახვას. ყველაფერს აგროვებ, რასაც პოულობ და არაფერს კარგავ. არ იცი რა ნაკლულევანება და მოგებით ხარობ. არა ხარ ხარბი და ვახშს კი მოითხოვ. მეტს გაძლევენ, ვიდრე მართებთ, რათა მათი მოვალე იყო, მაგრამ ვისა აქვს რამე ისეთი, რომ შენი არ იყოს. ვალს იხდი, მაგრამ არავისი არ გმართებს რა. სესხს აბრუნებ, მაგრამ არაფერი გაკლდება. მეტი რა შეიძლება ითქვას, უფალო ჩემო, სიცოცხლეო ჩემო, წმიდათა წმინდა სიხარულო ჩემო. მეტი რა შეიძლება ითქვას შენზე საუბრისას. მაგრამ ვაი მათ, ვინც დუმილით გივლიან გვერდს, რადგან თვით შენზე მეტყველნიც კი მუნჯნი არიან..